გამარჯობათ. Мамაჩემს უბრალოდ გამოვსულიყავი მილიონერი. დედაჩემს უბრალოდ ისეთი ცნობილი კომპოზიტორი გამხდარიყავი, ჩვენი ქუჩის სახელი ჩემი გვარით შეეცვალათ. 12 წლის ასაკში სოლფეჯიოს მასწავლებელმა დედას დაურეკა და სთხოვა ეს ბავშვი იქნებ ქიმიაზე ან მათემატიკაზე გადაიყვანოთო. ამიტომაც დედას ოცნება გასკდა საპნის ბუშტებით. სამაგიეროდ მამას მიზნები გაიზარდა დიდი დირიჟაბლივით და თუ კი ანგარიში და ფული ერთმანეს აღმართში ეწევა, მეც დიდი სიხარულით მიმარბენინეს ცნობილ მასწავლებელთან. და დავიწყე მეც ახლა მეცადინეობა, მაგრამ მოხდა ისე, რომ ორჯერ დავკარგე ალგებრის წიგნი. Და გეომეტრიის სიყვარულმა ისეთ გადაწყვეტილებამდე მიმიყვანა უკვე 14 წლის ასაკში, რომ ფულის შობდა ვერასოდეს გახდებოდა ჩემი ცხოვრების ვერც მოტივი, მიზანი და მითუმეტეს შთაგონება. ამიტომაც ეს ჩემი მათემატიკის წიგნები, მიუხედავად იმისა, რომ ყდის მეორე მხარეს დიდი მოტივაციით ეწერა სახსოვრად მაკუნას, წარმატებისკენ, ესა და ეს თარები ქალაქი თბილისი, ეს წიგნები ჩვენი ნათესავის, რომელიც მაშინ ბურახების ბიზნესით იყო დაკავებული, იმის შულს გადასცეს სიმბოლურად. და მეც როგორც ყველა დანარჩენი ჩვეულებრივი ადამიანი წამოვედი და დავიწყე სწავლა. ვისწავლა ბევრი რამ: მარკეტინგი, მენეჯმენტი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა პროფესიებს დავეუფლე და სამუშაოც ვიპოვე, რომ ეს სამუშაო გამოცდილება მქონოდა. და ვარ ესე ნასწავლი და ტრენინგებული, სამუშაო გამოცდილება მიღებული და მოვიდა შეკითხვა: რა ხდება ახლა? ერთ მშვენიერ დღეს ვის ნახევარზე გამეღვიძა და სხვათა შორის იმის მერე სულ ვის ნახევარზე მეღვიძება. სასეირნოდ გამოვედი და დავიწყე ფიქრი, თუ რა იქნებოდა ისეთი სამუშაო, რომელიც იქნებოდა ჩემი და უფრო კომფორტული. სხვადასხვა პროფესიებით მუშაობის გამოცდილება მომცა იმის საშუალება, რომ აღმომეჩინა, რომ საქართველოში ჩამოსულ ყველა სტუმარს ეს გემოვნებით მიღებული თავგადასავალი რაღაცნაირად უნდოდა, რომ სახლში წაეღო და იქ გაემეორებინა ეს მოგონება. ხოდა ჩვენ შევქმნით ესეთი პროდუქტი, რომელიც არის მომცრო ყუთი, ზე დაწერია ქართული კერძის მოსამზადებლად საჭირო რეცეპტი სამ ენაზე და შიგნით არის მოთავსებული საიდუმლო, ანუ უკვე შეზავებული სუნელები. და მაქვს მოკლედ ახლა მეც ეს ჩემი პროდუქტი, რაღაცა პროტოტიპიც გავაკეთეთ, ნიმუშებიც დავამზადეთ და დავიწყეთ გზის გაკვლევა ჩვენი პროდუქტისთვის, თუ რა შეიძლება რომ ამან მოიტანოს. და ამავე გზაზე ვიღაცამ დამიძახა: ანტერპრენერი ხარო? ვა, ანტერპრენერი, ანუ ბიზნესმენი? არა, მაგო, ანტერპრენერი ბიზნესმენი არ არის და ანტერპრენერს და შენს ინოვაციურ პროდუქტს ეხლა სჭირდება ინვესტორი. აუ, რა მაგარია ეს ინვესტორი და გამიშვით ეხლა და გავიქაჩე და მითხრეს, რომ პოპოპოპ, ეხლა ესე ინვესტორთან ვერ მიხვალ. სანამ ინვესტორთან მიხვალ, უნდა ისწავლო ორწუთიანი მონოლოგი, რომელსაც ჰქვია ლიფტის მონოლოგი და როდესაც შეხვალ ლიფტში ინვესტორთან ერთად, იმ წუთში თუ არ მოგცა ფული, ლიფტის კარი რომ გაიღება დანიშნულ სართულზე, შეხვედრაზე აუცილებლად უნდა დაგიპაროსო. ისეთი შთამბეჭდავი და დამაჯერებელი უნდა იყო და მეც ეს ყველაფერი დავიჯერე და გავქანდი, დავიწყე ამ ტრენინგებზე სიარული და დამიჯერეთ საქართველოში. იმდენ ტრენინგზე ვიყავი ამ მონოლოგის სასწავლებლად და პრეზენტაციის მოსამზადებლად, რომ ყავას რომ სინჯავ, თვალახველმა შემიძლია გამოვიცნო, რომელმა კეითერინგის კომპანიამ დაამზადა. და ვარ ახლა ეს მონოლოგი ნასწავლი, თავდაჯერებული, კარგი პრეზენტაცია მაქვს და აბა ლიფტი, რომელშიც ინვესტორები დადიან. აღმოჩნდა, რომ ასეთი ძალიან რთული არის ჩემნაირი ადამიანისთვის ასეთ ლიფტში მოხვედრა, მაგრამ მე ფარხმალი არ დავყარე და ვცდილობდი ყველა შენობაში შევსულიყავი, სადაც ლიფტი იყო. ხანდახან ფანჯრიდან შევდიოდი ისეთ შენობებში, საიდანაც კარს არ მიღებდნენ. და ხანდახან ისეთ შენობებში ვხვდებოდი, ინვესტორი კი არა, ლიფტიც არ იყო შიგნით. მაგრამ ერთ მშვენიერ დღესაც ჩვენც მივიღეთ ინვესტიცია და ვართ ესე ძალიან დედნიერები, რომ აი გვაქვს ინვესტიცია, მაგრამ ცით ანტერპრენერისთვის თურმე ნემსის ხუნჩი გაძრომის ტოლფასის სამუშაო მაშინ იწყება, როცა ინვესტიციას მიიღებ. მაგალითად, ყუთი, რომელსაც ჩვენ მომზადებთ, მხოლოდ ერთ კომპანიას შეუძლია რომ გააკეთოს საქართველოში.
მაგრამ იგივე კომპანია ემსახურება სახელმწიფოს და საარჩევნო ბიულეტინებს ბეჭდავს. Და მე ზაქედან ახლა არჩევნების დღემდე შეკავებული მაქვს აქტუალურად საქართველოსში მოლაპარაკებები, საზღვარგარეთ მოლაპარაკებები და ნუ აი ეს დედლაინი გადაწეული მაქვს, რომ იცით აი რაღაცანაირად ფუთავან ყველაფერს ლამაზად და დადგა ეს ნანატრი დღე, არჩევნების დღე და ტელევიზორთან ვარ მობილიზებული ჩემი სრულიად აპოლიტიკური მიზნებით რა ხდება ამ პატარა ქვეყანაში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური დაიწყო. რაც იმას ნიშნავს, რომ ზემოთ ხსენებული ნემსის კუნძი კიდევ უფრო დაპატარავდა. მე საზოგადოებიდანაც მოდის რაღაცნაირი ტალღა, იცით? ამის გულისთვის წამოხვედი სამსახურინა. რა მოიგონე ახლა ეს რა, რა გინდოდა და რა ვიცი, კი საინტერესო რაღაცა არის, მაგრამ რა გამოგივა და იცით, თუ მოიდომებ და დრო და ენერგია თუ გაქვს, გააკეთე შენი რა, რა მიდის, რა იცი, რა ხდება. იცით, ანტერპრენერისთვის დრო სულ სხვა რაღაცას ნიშნავს. თავარია, რომ როდესაც შენ შენი ენერგიით ახალ პროდუქტს ქმნი, გინდა რომ ამან სიკეთე მოუტანოს მომავალ თაობას. და ამის ძიებაში თუ როგორ შეიძლებოდა რომ ბევრი ხალ ან ბევრი ადამიანისთვის და ხალხისთვის ეს ჩემი ენერგია ვარ უკვე გარდაქმნილი პროდუქტად ყოფილიყო სიკეთის მომტანი დავიწყე ძიება და ამ ძიებაში აღმოჩნდი ამავე საფხულს გერმანიაში უფრო კონკრეტულად ბავარიაში და იქ ნანახმა თუ როგორ გაუძლო დროს სხვადასხვა ასე ვთქვათ საწარმომ 100 და 150 წლის განმავლობაში მომცა უდიდესი ინსპირაცია. ორ მაგალითს მოგიყვებით. ერთი იყო პატარა საწარმო მიუნხენთან ახლოს, რომელიც ამზადებს უკვე 120 წელია მაღალი ხარისხის ძვირადღირებულ ქაღალდს. და მე ვიკითხე, რომ კი, მაგრამ ომი? და ესეთი პასუხი გამცეს, რომ ცით მეორე მსოფლიო ომის დროს ადგილობრივები ქაღალდს კიდულობდნენ შავი ფერისას. რომ პანჯარაზე გაეკრათ ფარდის ნაცვლად. მათ მიერ გადახდილი ხელფასით თანამშრომლებს ხელფასი აეღოთ. მე წაგვიყვანეს კოოპერატივი დავათვალიერეთ ესეთი, რომელიც ჩვეულებრივი ბიზნესისგან განსხვავებით მხოლოდ წარმოებაზე არის ორიენტირებული. და ადგილობრივი ხილისგან ლიმონადს ამზადებს. იქვე უკეთებს რეალიზებას და შემოსული თანხა ხმარდება მხოლოდ საწარმოს ფუნქციონირებას. მაგრამ ამ კოოპერატივის თავმჯდომარემ დიდი სიამაყით მოგვითხრო, რომ ხილის ნარჩენი, რომელიცგანაც ლიმონადს იღებენ, ეს ნარჩენები შეაქვთ ადგილობრივ ტყეში, რომ გარეული ცხოველებისგან ტყე არ დაიცალოს. მე აღმოვაჩინე, რომ თვით ანტერპრენერობა არის ხელოვნების ნაირსახეობა. მაგალითად, მუსიკას, რომელსაც ახლა დღეს ჩვენ ვუსმენთ, მაგრამ ის რამოდენიმე საუკუნის წინ დაიწერა, ისევ გვივსებით ახალი ენერგიით და ბედნიერდებით. ნახაც, რომელსაც ვუყურებთ, ჩვენ ესთეტიურ სიამოვნებასთან ერთად გვანიჭებს ახალ შთაგონებას. და ანტერპრენერიც ზუსტად იგივეს ცდილობს, რომ თავისი ენერგია გარდაქმნას ისეთ ღირებულ რამეთ, რომელიც შემდეგ თაობებს სხვა დროში მისცემს ახალ ენერგიას. მე დავიწყეთ ძიება, თუ როგორ შეიძლებოდა ჩემი ინოვაცია მექცია ნამდვილ ღირებულებად. აღმოაჩინეთ, რომ ყველა ესეთი ენერგია გარდაქმნილი რამეთ ხვდება მუზეუმში. ჩვენ კი აქამდე მოტანილი საგანძური, რომელსაც ქართული კულინარია ქვია, არ აქვს ისტორია. მაგალითად, ჩვენ არ ვიცით, ვინ, როდის, რომელ საუკუნეში ან რისთვის შექმნა ესა თუ ის კერძი. ამიტომაც ჩვენ მივედით ისეთ დაწესებულებამდე, რომელსაც სოციალური პასუხისმგებლობის სარჩული ექნებოდა. ანუ ჩვენ მუზეუმში შევინახავთ ყოველთვის ახალ რეცეპტებს, რომელიც თაობებს გადაეცემა და ისინიც ესე მოიქცევიან. ანუ დღეს ქართული კულტურის ყველაზე გემრიელი ნაწილი ქცეული უკვე ღირებულებად თავისი ისტორიით რეცეპტების მუზეუმში მოიყრის თავს. ბოლოს კი მინდა ვთქვა,
დედა ბოდიში რომ ცნობილი კომპოზიტორი ვერ გამოვედი, მაგრამ სიტყვით გამომიყვანეს თეთრზე.